Kojeni popevit, mušlovo demokratiuli mozrobis, samušovsk domaze, predavahal sahebs, kakovi čeni naciri, ušlovo tam mozrobis monacirija, takovi tvojokmarov termins monacirija, cevrija sarokmarov, monacirija, ušlovo tam mozrobis, demokratiula, legitimura, kakovi naciri, მოსინჯვის პროცესშია და გაკვეული ნაწილი არის ხალხისა, რომელიც სტუმრად არის ჩვენთან მოგზანებული და ყველა მოგესალმებით ერთად. ანუ პირდაპირ საქმიან საუბარზე გადავიდეთ. მე ვცდილობ ყოველჯერზე, რომ პრობლემა, რომელიც ჩვენს წინაშე დგას, მაქსიმალურად გავამარტივოთ და მაქსიმალურად მარტივი სახით იბუდგეთ მერე მის გადაჭრის გზებს. ესე იგი, აი აქ, ძალიან ლამაზად და ფოხტად, მაქვს გამოსახული ჩვენი მდგომარეობა. ესე იგი, ამ მდგომარეობა და ამ მდგომარეობიდან უნდა გადავიდეთ ბევრ მდგომარეობაში. ანუ არსებული სურათი და სამომავლო ჰიპოთეტური სურათი, რომელიც გვინდა რომ ჩვენ მივიღოთ. ამ მდგომარეობას აქვს. ესე იგი, ჩვენ ყავს, ჩვენ ვართ ქართველი ხალხი და ყავს ხელისუფლება. აი ამ პირობებში, რომელშიც ვართ, ძალაუფლება გვეკუთვნის ჩვენ, ქართულ ხალხს. ძალაუფლებას ჩვენ ვახორციელებთ ამ მდგომარეობას აუცილებლად, რეფერენდუმით, რომლითაც ძალაუფლების განხორციელების შესაძლებლობა დაბლოკილი გვაქვს. მეორე, არჩევნებით, რომლებიც თქვენც იცით, რომ ფალსიფიცირებულია და მესამე, უშუალო დემოკრატიის სხვა ფორმებით. ხო? და გვინდა ბევრ მდგომარეობა მივიღოთ. როდესაც ქართველი ხალხი თავის ადგილზეა, ხელისუფლებაც ასევე თავის ადგილზეა, ოღონდ ჩვენ ძალაუფლებას ვახორციელებთ უკვე რეფერენდუმით დაბლოკვის გარეშე, ხო? ყველაფერი კარგად ვიდის. არჩევნებით ფალსიფიცირებული არ არის და სწორად მოქმედებთ და უშუალო დემოკრატიის სხვა ფორმებით, რაც ჩვენ კონსტიტუციით განსაზღვრული გვაქვს. ესე იგი, როდესაც ვამბობთ, რომ რეფერენდუმი ძალაუფლების განხორციელების შესაძლებლობა დაბლოკილია, ანუ ამ მდგომარეობას ვიხილავთ. კითხვები აქ თუ ვინმეს აქვს, აქავე გავმარტოთ, რომ დაბლოკილია ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ქართულ ხალხს 52 პუნქტის, კონსტიტუციის 52 პუნქტის მეორე მუხლით. მუხლის მეორე პუნქტით რეფერენდუმით კანონის მიღებისა და გაუქმების უფლება არ აქვს. ანუ რაოდენი დაანგრეველი კანონიც არ უნდა მიიღოს რეჟიმმა, პარლამენტმა, ჩვენ მასში ჩაჭრის უფლება და გამოსვლა ინიციატივით, რომ ეს კანონი დაამოხრუჭეთ და მოდი აი ეს სხვა კანონი ალტერნატიული შევიტანოთ და განვიხილოთ ეს რეფერენდუმზე, დაბლოკილი გვაქვს. არჩევნებით ჩვენი ძალაუფლების განხორციელება ფაქტობრივად ვახერხებთ? ვერ ვახერხებთ. ფალსიფიცირებული არჩევნები ინდონეზე, რომ ჩვენ წარმომადგენლებსაც კი ვერ ვგზავნით პარლამენტში, იმიტომ რომ არჩევნების მექანიზმია ისეთი, ჯერ მექანიზმია ისეთი, რომ წინასწარ გვისვამენ თავიანთ წარმომადგენლებს, რომ ჩვენ მათი წარმომადგენლებიდან ვითომ ჩვენი წარმომადგენლები ავირჩიოთ. და ამის გარდა დაბლოკილია კიდე იმით, რომ საარჩევნო გარემოება შექმნილი ისეთი, როდესაც ადამიანი სწორ გადაწყვეტილებას ელემენტარულად ვერ იღებს, იმიტომ რომ მათზე ზემოქმედება ყველანაირად. ხო სწორია? ყველანაირად ზემოქმედება. დაშინება, წახალისება, დაპირება, რა ვიცი, მოსყიდვა, აზროვნებაზე ზემოქმედება, ზომბირება, წინა და დარჩა ერთი, უშუალო დემოკრატიის სხვა ფორმები. უშუალო დემოკრატიის სხვა ფორმები არის მიმართვა, პეტიცია, მანიფესტი, მანიფესტაცია, მიტინგი, დემონსტრაცია, მიტინგი, გაფიცვა და საჭიროების შემთხვევაში უგიდურესი ზომა, აჯანყება.
და გვაქვს მდგომარეობა, სადაც ჩვენ ძალობრივას ვახორციელებს სწორად, რეფერენდუმიც გაგახსნილი გვაქვს, არჩევნებიც ნორმალურად მიმდინარეობს და უშუალო დემოკრატიის სხვა პრობლემებიდან შეგვიძლია ზემოქმედება მოახდინოთ ხელისუფლებას. ხო, კონკრეტულად ვსჯელობ, რასაც ვსჯელობ ახლა, ხო, გასაგებად ვსჯელობ. ჩვენ, მე სამხედრო ვარ თვითონ ჩემი პროფესიით და ასეული მდგომარეობა უნდა გარდავქმნათ იმ მდგომარეობაში, რომელიც ჩვენთვის ხელსაყრელია და რომ გარდავქმნათ იმ მდგომარეობაში, ამისათვის ჭირდება იმ მდგომარეობის წარმოქმნა სრულად, ხო, რამდენადაც შეგვიძლია. ახლა დააკვირდით, მაქვს ასეთი შეკითხვა თქვენთან, პასუხსაც თვითონ გავცემ, თქვენ არ ფიქრობთ, რომ ვინმე ამაზე დაუტვირთავ. ჩვენი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ვერც რეფერენდუმით, ვერც არჩევნებით და ვერც უშუალო დემოკრატიის სხვა ფორმებით ანუ ვერც იმით, რაც დაბლოკილი გვაქვს, ვერც იმით, რაც ფასიფიცირებულია და არც იმით, რასაც გულისხმობს უშუალო დემოკრატიის სხვა ფორმები, ძალა უფლებას ხელისუფლებაზე ვერ ვახორციელებთ ჩვენს მოსამსახურეებს. ახლა მინდა ესეთი კითხვა დავსვა. თუ რეფერენდუმი დაბლოკილი გვაქვს, არჩევნები ფასიფიცირებულია და ზემოქმედებას ვერ ვახორციელებთ, რა დაგვრჩა? უშუალო დემოკრატიული ლეგიტიმური ზემოქმედება. ხო? ანუ ჩვენი პრობლემა ის კი არ არის, რომ ვიღაც მამაძარეზის სადღაც და ფრიდის და გაქვია ფრიის რაღაცაში და საკუთარ ინტერესებს იკმაყოფილებს და გვატყუებს ყოველჯერზე 27 წელზე გვატყუებს, ხო? ჩვენი პრობლემა არის ის, რომ ჩვენ ვერ ვახორციელებთ მათზე ზემოქმედებას. არ აქვს მნიშვნელობა ვინ მოდის ხელისუფლებაში. ანგელოზებიც რომ მოვიდნენ, ერთი ანგელოზები არ არსებობდა, ხო? ანგელოზებიც რომ მოვიდნენ, ჩვენ თუ მათზე ძალაუფლება არ განვახორციელებთ, ჩვენი ზემოქმედება, ჩვენი ზეგავლენა თუ არ მოახდინეთ, გამორიცხულია, ჩვენ შედეგს ვერ მივიღებთ. მე თანხმები დამშვიდობ. ჩვენ დადებით შედეგს ვერ მივიღებთ. მაშ რა დაგვრჩა? დაგვრჩა ის, რომ ჩვენ უშუალოდ მათზე ზემოქმედება უნდა მოახდინოთ. ხო, სწორი? ვინ დარჩა, ვინ უნდა მოახდინოს ეს ზემოქმედება, როგორ ფიქრობთ? ხალხმა ჩვენ იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს ფსიქოლოგიური კრიზისი ჩამოყალიბებული, რომ ჩვენ არა ხალხმა უნდა გააკეთოს და ამრო საფი როგორია? ხალხი ინერტულია, ხალხი გულგრილია, კიდე გაუნათლებელია, არაფერზე არ ფიქრობს. მაშინ მე მინდა დაგიშვათ კითხვა: თქვენ თუ იქნებით ინერტულები, თქვენ თუ იქნებით გაუნათლებელი, თქვენ თუ იქნებით, მე თუ იქნებით თქვენთან ერთად პასიური, მე თუ დიდი ბოდიში ამ კულტურული გამოთქმისათვის ფეხებზე დავიკიდებ რამე მართება მე, მაშინ სხვაზე ლაპარაკი აღარ არის. ანუ თუ ის ინიციატივა არ იქნა, რამაც უნდა აიყოლოს, გაიყოლოს თავისი საკუთარი მაგალითით, თუ ინიციატივა არ იქნა, რომ ორგანიზმის რომელიმე უჯრედი გაწოცხდა და თვითონ მოქმედებს, სხვა უჯრედებზე ლაპარაკი აღარ არის. აი ამ ზომბირებული სივრციდან უნდა გამოვიდეთ ჩვენ თვითონ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის ხალხი, ყოველ შემთხვევაში პრეტენზია გაგვაჩნია, რომლებიც ნათლად ხედავენ სიტუაციას და ცდილობდნენ ამ მდგომარეობიდან ბევრ მდგომარეობაში გადასვლას. რა კაი ყოფილიყო ახლა ეს? რა არის საჭირო ამ მდგომარეობიდან ბევრ მდგომარეობაში გადასასვლელად? ძალაუფლების განხორციელება. ვინმე აქვს ამ საწინააღმდეგო გო? თუ არ განახორციელებს ძალაუფლებას, შენ არ მოვა ის, ვინ შენს მაგივრად ამას გააკეთებს. ხო? ესე იგი, ახლა არ მიგუთითებ ჩვენი კოლმეურნეობის თავმჯდომარეზე, ძალიან დიდ პატივს ვცემ ჩემს მეგობრებს, რომლებიც აქ ვართ ყველას, მაგრამ მიმიხვდება თავისთავად ცხადია, რანაირი კაი პროგრამებითაც არ უნდა მოდიოდე შენ ხელისუფლებაში, ან პირდებოდე ვინმეს რამეს, სანამ ძალაუფლებას არ განვახორციელებთ ჩვენ, ყველა დაპირება რაც შეიძლება მისცეს ნებისმიერმა პოლიტიკურმა პარტიამ ხალხს, ჩათვალეთ რომ არის სრუ. სრუ. განცირუ. ბლეკ. ჩვენ და მხოლოდ ჩვენ აი ამ რაოდენობას ხალხისას, ვინც აუდიტორიაში მზივართ აქ და კიდევ იმას, ვინც ვერ მოვიდა,
ჩვენ მოგვეკითხება პასუხი იმაზე, რაც ჩვენ არ გავაკეთეთ. რაც სხვა არ გააკეთა, იმაზე პასუხი ჩვენ არ მოგვეკითხება. ამიტომაც ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. კიდევ ერთხელ გავუსვამ ხაზს. რა უნდა გავაკეთოთ? ჩვენ უნდა განახორციელოთ ძალა უფლება. ეხლა ეს პროვოკაციო შეკითხვას გავსვამთ. აქ არის მე რა გამახსენდა გზაზე. არის ვინმე ამ დარბაზში ვინც თავის ძალაუფლების განხორციელებას ითხოვს მაინც ჩვენთან? ყოველთვის ებრძოდიან პროცესებს. უპროცესებს ებრძვიან მონებს. ძალაუფლების ცივი ბრძოლა. ეს სხვა საქმეა. უპროცესებს კი არა ძალაუფლების ცივი ბრძოლა. კიდევ ვინ არის ვინც განხორციელებს ძალაუფლების? მე მაგრეთად უკაცრავად საკითხი დღას კონკრეტულად ვებძვის სისტემას ერთი არ მომწონს. მეორე ამ სისტემას ვედარები იმას, რაც მე მინდა. გამიგეთ? პირველი ვინც ამ სისტემას ებძოდა იყო ვაჟა მალაბურაძე, მეორე იყო ნიქაუდიძე, მესამე იყო ნინო და ასე შემდეგ. აქ უნდა მინდა ხალხი ზის არ ვინც არიან თენგიზი და ანუ ხალხი არის, რომელიც ებძვის ამ მექანიზმს. კუნდებს კი არ იჯავს, ვირდებს კი არ იყრის, ითხოვს კონკრეტულად იმას კი არ ითხოვს. მოთხოვა ცოტა დრებულით რუსულად შეიძლება ითხოვ და მოვითხოვ, სხვადასხვა არის რა, ვერ აკმაყოფილებს. აი დრებულით ის, რაც მას ეკუთვნის. ხო, მე მინდა გითხოთ, როგორ ვიქოთ? შუაზე რომ დაიხეს ვაჟა მალაბურაძე, უდანი შენია, შამათავა, ლაშქარავა, ფოდრია და კიდევ ბევრი და უშოთ 100 ადამიანი. რაც მივახცევთ სანკაშვილი ეგ მიმიღებს ჩემ იმპერატორ მიგულისმო. მივახცევთ რამეს. როგორ იბძვის ვაჟა მალაბურაძე მაგალითისათვის. არ ვიცი რამდენი წელიწადია ბატონი ვაჟა დარბის მარტოკა და შეაქვს ეს არ უნდა გაგეკეთებინათ, ეს ასე არ უნდა გეკეთებინათ, ამ კონსტიტუციაში ეს არ უნდა ჩაკეტილათ, ხალხს მეცდის რაც ეკუთვნის. და დღემდე ვერ მიუღია პასუხი ვერავისგან და ვისგანაც მიიღო გაქცეულ პასუხს რა ეს იყო პასუხი. ჩვენც უამრავი მიმართვა გადა გვაკეთებული და არაფერი. რა არის საჭირო იმისათვის რომ შედეგი მივიღოთ? ძალაუფლების უშუალო დემოკრატიულად ლეგიტიმურად განმახორციელებელი სტრუქტურების შექმნა საჭირო. ხო სწორი? რომელიც შედის ამ სტრუქტურების შექმნა საჭირო. ეს მიში. ანუ რიში თქმა მინდა? მინდა მიაქციოთ ყურადღება, ჩვენი აზროვნების დეფიციტია ესეც. ჩვენ გონია, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ უშუალო დემოკრატიული მოძრაობა. არა ბატონო, ჩვენ არ უნდა შევქმნათ უშუალო დემოკრატიული მოძრაობა. ჩვენ უნდა ვიმოძრაოთ უშუალო დემოკრატიული. თორე წესებაში ჩაწერე, იქ რეგისტრაცია გაატარე, იუსტიციას დაბეჭედი, მოთხოვე. ამოიდე კომბალერიც იმას კომბლერო აკეთებ და თუ შედეს ჩვენზე და იყავი შედეს. უშუალო დემოკრატიული მოძრაობა არსებითი სახელი არ არის. მიმიხვდით? ეს არის ზმნა, გინდა ჩათვალეთ შემასმენელი წინადადებაში, როდესაც შენ მოძრაობ, მაშინ გაქვს რაღაც შედეგი, თუ არ მოძრაობ, შედეგი არ აქვს. აი ამიტომ უშუალო დემოკრატიულ მოძრაობაში ერთიანდება მხოლოდ ისეთი ხალხი, რომელიც თვითონ მოძრაობს, თვითონ ახორციელებს თავის ძალაუფლებას და არა რომელიც მისდევს რომელიღაც ცხენზე შემძარ ბელადს. მე რო თეთრიგიობ თუ რა ქვია, მას წმინდა გიორგი იყო, გავგიჟდებოდი რა. გავგიჟდებოდი, აბსოლუტურად თავისუფალი შევქმნა ღმერთმა და თავისუფლების ხარისხზე ლაპარაკი არ გინდა. რა არის საჭირო იმისათვის, რომ ჩვენი მოძრაობა, რომელიც უკვე არსებობს, იყოს ხმედი? პირველი, ამ დამეთანხმეთ ან არა, ინფორმაციის მაქსიმალურად გატანა ჩვენს გარშემო. სწორია? მეორე, აქტიური პოზიციის მქონე ადამიანების გამოკვეთა. სწორია? იმიტომ რომ სამი თვია, რაც მე და ულდანი და ნუ ჩვენი მეგობრები, ესე ვთქვათ, ულდანს იმიტომ ცენხულმე ძალიან პატესო, ჩემზე ადრე მოდის იქათორე მიტყოდი მარტო მე მეტრი. მაქვს ესეთი ბოროტი განზრახები ხოლმე ხანდახან ვითვისებ. ყველას მე გაკეთებულ საქმეს ვითვისებ. ისე ბატონო თავო, შეიძლება ჩართვა. არა, მაპატიე, დამეგნევა ყველაფერი. ცოტა ხანს მე ცოტა. ანუ რისი თქმა მინდა?
ჩვენ სამი თვე ამ ძალაუფლებას ვახორციელებთ. უამრავი ადამიანი გადის, უამრავი ადამიანი გვეუბნება მოგწიათ ერთი თქვენ მოსვენთ. მასზე ნაკლები რაოდენობის ადამიანი გვეუბნება მარტივი ხართ. არა, უამრავი, ხალხთან უამრავი საერთაშორისოებს. კიდე ერთ შეიძლება გიარო. რაღაც რაოდენობა გვეუბნება თქვენთან მდგევართ. და ძალიან ცოტა გვეუბნება ჩავეცეროთ. მეც მივიღე მონაწილეობას. ძალიან ცოტა. ისნათან. აი რა შემოთვალე პირველ რიგში მესახებას. რომ უნდა კონდეს პროგრამა. რა გვინდა? რის მიღწევა გვინდა? ა მდგომარეობიდან ბ მდგომარეობიდან. აი ამ პროგრამაზე ვისაუბრეთ ერთად. თამას კი მაგ პროგრამაზე ვისაუბრეთ ერთად. ჯერ მე გამოვკვეთე ის აი რა მინდა ისო დავსაუბრეთ. ილუზორული გარემოდან გამოვიდეთ. მაქსიმალურად მარტივად დავინახოთ ჩვენ წინაშე არსებული ამოცანა და მას შემდეგ რაც ამოცანები გახდება გადასაჭრელი ქმედებაში, გეგმებში გადასაყვანი, აი მასზე უკვე ვისაუბროთ ერთად, ოკეი? ვიღაც არ უკითხოს რა დაიკარგავს, რა შეძლებო, რა პრეტენზიებიო ვისთანა დაგო? აი მაგას იმდა. აი მაგას შეფუტო. შევწმიტოთ გვაქვს. ჯერ ვიღაცებს ლაპარაკი არ ვინც ამას ვკითხავს. ჯერ ლაპარაკია ჩვენ თუ ვესმის რაზე საუბრობთ? ჩვენ ვესმის. თუ ვესმის, მაშინ იმაზე თუ რა უნდა უსხრათ სხვას და როგორ უნდა ჩავრთოთ ის სხვა, ვისაუბროთ მასზე რაც ამას დავამთავრებთ. მესამე აუცილებელი პუნქტი, რაც ის აქტიური ადამიანები გამოყვეთეთ და შევქმნით რაღაც ჯგუფები, ბლოკები, ხო რაღაც შევქმნით. რა უნდა უყოთ ამ ხალხს, მათ ძალაუფლება უნდა განახორციელო. აქტიური ადამიანების განაწილება და მათი მომზადება. იგულისხმება მომზადებაში რა, იცით? ადამიანებმა აი ის ნარჩენები, რაც არის ილუზორული გარემო და რაც აქვს ჩაპოლილი თავში, რომ ეს არის გასაკეთებელი პატრიოტი ხალხია საპოვნელი, აი ეს ილუზორული აზრები უნდა მოიშოროს და უნდა საკუთარ თავში ჩაფიქრდეს, ჩავიხმაროთ, რა აქვს მას უშუალოდ გასაკეთებელი და ამისათვის ჭირდება მუშაობა. და რაც ყველაზე მთავარია, გზადაგზა ჩვენ აი ამ უშუალო დემოკრატიულმა მოძრაობამ რაც აქ ვართ, უკვე უნდა განახორციელოთ ძალაუფლება. რატო? იმიტომ რომ ორგანო, სტრუქტურა, რომელიც უბრალოდ დევს და ძალაუფლებას არ განახორციელებს და არის რაღაცის მოლოდინში, ატროფირდება. ეს იგივეა შენ შექმნა ოცეულები, ასეულები, ათასეულები, ბრიგადები, პოლკები, დივიზიები და საქმეში არ ჩართო თავიდანვე არც კი ავარჯიშო. ან თუ ვინმე ეს იგივეა ლომმა თავისი ბოკრები ესე ვთქვა ბუნახში დაყარა სიძახიან ხოლმე რა და მე ესე იგი ძუძუსოვას განებები თავ და მე რომ თრაგე გამეჩი სამით ეხლა შეჭარბით. რასაკეთებს ლომი? ნახევრად გაგუგული ბაჭია მიყავს ხოლმე ბუნახში სისხს არ ადენს, მკვდარი არ მიხავს და უგდებს ბოკრებს. რატო? თამაში ამ ბოკრებმა გაგაცრონ უნდა ყურღე. როგორც კი სისხლის სუნს იგრძნობენ, მაშინ მე გაახსენდებათ, რომ ისინი არიან ლომები. სხვა შემთხვევაში, თქვენ თუ ბოკრებს არ აჭმევთ ხორცს და გაზრდით რძეზე, თქვენ ეყოლებათ დეგენერატი ლომ, ხო, დიდი კატები. ამიტომ ამ ძალაუფლების განხორციელება უკვე უნდა დავიწყოთ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ ფრაზას: უშუალო დემოკრატიული მოძრაობა ეს არ არის არსებითი სახელით გადმოცემული ცნება. ცნება სხვა რამე. ეს არის ზმნა, რომელიც გამოხატავს მოქმედებას. და რომელიც ნელა-ნელა მოქმედების სახით იზრდება. ხალხის რაოდენობის სახით კი არა. მოქმედებაში იზრდება. თუ მოქმედებაში არ გაიზარდა, მიიღებთ დიდ მკვდარს. რა მნიშვნელობა აქვს ახლა ყველა გეთანხმებოდეს და ყველა იდოს? უშუალო დემოკრატიული მოძრაობის წევრი არ არსებობს. არსებობს უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მონაწილე. არ აქვს მნიშვნელობა მარტო დარბაზში ვინც ვართ, ისინი კი არა ვართ მონაწილეები. მთელი საქართველო არის მონაწილე. უნდა იყოს. არის მონაწილე.
მისი მოძრაობის ჩიჩკარეზია დამოკიდებული რა არის ვარქმენტი. გესმის უნდა. ხოდო ეხლა უდავო ალბათ რომ ჭირდება ხალხის სიმრავლე, ხო? მაგას იგივე გადა. აი, ამით, აი, ვარქმენტი. არის რაღაც უსაშუალო ნიგილი. ახალგაზრდობაში ზურა ეს ნიგილიზმი რო არიყოს? ამას თუ არ მიხედეთ. ეს ნიგილიზმი რო არიყოს, ჩვენ საჭიროები არ ვიქნებოდით. ხო და აი, ჩვენ კიდე ამიტომ მომისმინე ბავშვი რომ დაждდება და მაგალითს რომ დაუდებენ და რამდენი x-ები და y-ები აქვს, როგორ უნდა მოხსნა, არ უნდა იყოს რამდენი x-ი და y-ი. შენს წინაშე არის მოცემულობა, რომელსაც შენ ვერ წვლი, ის უნდა ამოხსნა. ეს არის მთავარი ლითა ჩვენ ღმერთი გზრდის. პრობლემები ზოგისთვის არის გადაულახავი და დაბრკოლება და ზოგისთვის არის განვითარების შესაძლებელი. არა, იწევა მომეწონა თქვენ ვთქვით, მონაწილეა ეს. ჩვენ ვართ მონაწილეები ამ კონკრეტულ ქვეყნებზე, ქვე საკითხებზე, ქვე გეგმებზე ვისაუბრეთ. აი ახლა ვისაუბრებ. უბრალოდ თამიმდევრულად ლოგიკურად გავიდეთ თავიდან ბოლოში. ჩვენ ყველანი ვართ ამ მოძრაობის მონაწილეები, განსხვავება ჩვენ შორის არის მხოლოდ მოძრაობის ტემპში და ხარისხში. მე მივხვდი ახლა რომ თქვენ ყველა დაფიქრდით, რას ვაკეთებ მე ამ მოძრაობაში. ჯერჯერობით ვერ გვერდით. ჯერჯერობით, ნუ ვიღაცას ეცა და უშვათ სისხლის სუნი და მიხვდა რომ რომია და ვიღაცა ჯერ კიდე ეთამაშება ბაჭებს, მაგრამ გასაკეთებელი აქვს. აი როგორც მოძრაობთ, გვაქვს ისეთი შედეგი. თუ ჩვენს იმ სტრუქტურაზე, რომელზეც ზემოქმედებას უნდა ვახდენდეთ და არ ვახდენთ, მაშინ ის სტრუქტურა იმოქმედებს თავის ნებაზე. ხოსტორი, თუ შენ გინდა შეჯდე ჭკვიან ცხენზე, რომელზეც ჯერ არავინ აღმოჩნდა, და გაქვს იმის პრეტენზია, რომ ჩვენ ცხენი მე უნდა მეკუთვნოდეს და ეს დეგენერატი რატო არ მისმენსო, ძალიან შემსტარხა. მოგიწევს ერთი ადგილის დაცეცვა იმისათვის, რომ ეს ცხენი გახედნო. და დაი მორჩილო. გამიდა ახლა უდანიტორე, იმას უყვარს ესე სიტყვა, ლაგამი, ლაგამი. აი ლაგამი, ლაგამის ხმარება უნდა ვისწავლოთ. თუ ჩვენ ამას არ ვისწავლით და თუ ჩვენ ამას არ ვისწავლით, ქმედება ქმედებებით, ნუ რავის უნდა ემბურებით. თორე იცით რამდენი ადამიანია ესე შეიძლება დაემბუროთ. პუტინი, ტრამპი, მასონები, ილუმინატები, რა ვიცი, რამდენი წინდა დიდები არიან, ვისაც შეგვიძლია დავიმკვიდროთ. მაგრამ თქვენ ყველა შემთხვევაში, ჩვენ ვიქნებით ის ვაი ხედები, რომლებსაც არ მინდა ხელში გვეკიროს ლაგამი და ისე მინდა ვიზდეთ ცხენს. ცხენზე თუ ვზივართ, კარგია. თუ არ ვარდით ცხენი თავზე. თუ ვზივართ ცხენზე, კიდე კარგია. ზრდა და საკუთარი ადგილის დაკავება სხვაზე არ ილაპარაკოთ. ვისაც ძინავს, ვინც ინერტულია, ვინც პასიურია, ვინც გაყიდულია, ვინც გამოყიდულია, ვინც მამანძაღლია, იმანზე ნუ ილაპარაკეთ. ზრდა და საკუთარი ადგილის დაკავება მხოლოდ ქმედებაში და მხოლოდ პროცესებშია შესაძლებელი. თქვენ ზუსტად აი ამ მოცემულობაში, ჩვენ აი ამ მოცემულობაში, რომელშიც ვიმყოფებით, ჩვენი ადგილი გვაქვს დასაკავებელი. ვისაც ეს ადგილი დაკავებული დღეს აი ამ სამონეტო სივრცეში, რასაც საქართველოს ქვია, ვინ აქტიურობს? ისინი და ყველანი, ვისაც ესენი აქტიურებენ. ხოსტორი, ამასთან არ დავსდები, იმასთან არ წავალ, ამას არ დაველაპარაკები, ის გამნიგველია, ის მომაძალია, ის შტერია, ის ჭკვიანია. სისულელია, თქვენ გაქვთ ეს მოცემულობა, სანამ თქვენ ადგილს არ დაიკავებთ, პრეტენზია საქართველოს არ უნდა ქონდეს. რას ნიშნავს ზრდა? პირველი, ზრდა ნიშნავს, სანამ ბრძოლაში შეხვალ და სანამ შენი ადგილის დასაკავებლად მოემზადები, ლეგიტიმაციის რესურსის დაგროვებას. ანუ იმ რესურსის დაგროვებას, რომელიც განსაზღვრავს, გეკუთვნის თუ არა ის ადგილი შენ, რომლისთვისაც იბრძვი. როგორ ფიქრობ, ძალაუფლება ქართველ ხალხს ჩვენ გეკუთვნის? გეკუთვნის. ლეგიტიმაციის რესურსი გვაქვს სრული 100%. მეორე, საორგანიზაციო რესურსის დაგროვებას. საორგანიზაციო რესურსში იგულისხმება ის აქტიური ხალხი, რომლებიც ამ რესურსის გაზრდაზე იფიქრებს მომავალში.
და ამ თავისებრის დაკავების მე როგორ დაეხმარება სხვა თავისებრის დაკავებაში. მესამე, საინფორმაციო რესურსის დაგროვებას, ანუ იმ შესაძლებლობების მოძიებას, რომლითაც შეუძლია გაიტანოს ინფორმაცია გარეთ. პირველი ასეთი რესურსი რა არის? პირველი ასეთი რესურსი რა არის? Facebook-ი. ჩვენ უშუალო კონტაქტი ადამიანს ელაპარაკებს. თუ თქვენ ეს არ განიკეთებიათ და თქვენს გარემოცვაში, საძმოში, სამეგობროში, ოჯახში ვიღაც არის დარჩენილი, ვინც ეს არიცის, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ საკუთარ რესურს არის. ამის მერე არის ის, რაზეც ყველაზე ადვილად მიგვიწვდება ხელი და ეს არის სოციალური ქსელები, ხო? კიდე რა არის საინფორმაციო რესურსი? ტელევიზია, პრესა, რადიო, ყველაფერი და ამ რესურსისთვის ვიბზვით და შოულოთ და პოულოთ. ხან სულ შევამდროთ და რაფერი არ გამოდის, მაგრამ ყველა შემთხვევაში დიდი მადლობა იმ ჯგუფს, ვინც ამაზე მართლა წვალობს. დღეს უნდა მოსულიყო მიშა ამბულაძე. მოგეცა შესაძლებლობა, რომ ტელევიზიაში მეტნაკლებად გავსულიყავით, მაგრამ ჩვენ არაფერი არ გვიშლის, რომ ჩვენი საინფორმაციო წყარო ჩვენთან შეგვნათ. YouTube-ი გვაქვს შესანიშნავი და ისე გამოვიყენოთ ჩვენი Facebook-ის შესაძლებლობები, სოციალური ქსელების შესაძლებლობები, რომ საერთოდ მოვფინოთ მთელ საქართველოს ის რაც გვინდა. ეს სულაც არ არის ძნელი, რატო? იმიტომ რომ ჩვენ სათანამოზიარეო ჯგუფში საქართველოს ყველა კუთხიდან არის ხალხი შემოსული, ვისაც რაღაც გაკეთება უნდა. აი ეს მიმართულებაც ასამუშავებელი გვაქვს. კი, შეიძლება ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი ინერტული აი ნახულობს და არაზიარებს. ეს ჩვენი პრობლემაა, იმათი კი არ არის. ისე უნდა მიუდგეთ, რომ მათ ეს გააზიაროთ. თუ შენ ეს ადამიანები საკუთარი ენერგიით არ დაპირდე, საკუთარი სინათლე არ გადაეცი, ყველა ვარშავი არ არის. კარგია, რომ ყველა ვარშავი კაშკაშ შედეს ჩვენი ცის კაბადონზე, მაგრამ ერე არ არის. თქვენ უნდა იყოს ვარშავები იმისათვის, რომ სხვები გაანათოთ და ეს სინათლე გადასცენ. თუ სხვანაირად ანათეთ, სხვანაირი შედეგი იქნება. მეოთხე, სახელისუფლებო რესურსის დაგროვებას. სახელისუფლებო რესურსში იგულისხმება, მე დღეს ბატონ ვაჟასთან ეს პატარა კონსულტაციას არ გავიარე. შეიარაღებულ ძალებს ცოტა სხვანაირად არის. სახელისუფლებო რესურსში იგულისხმება მოწინააღმდეგე მხარეში შენიანების პოვნას. გამიგეთო, სანამ რაღაც ოპერაციას იწყებ, იმ მოწინააღმდეგე მხარეში ყველამდე იარაღი, ან ყველა ერთნაირად მდე იარაღი, ან ყველა სამუდამო მდე იარაღი. არის ხალხი, რომელიც შენ მხარეს დაიკავებს, იმიტომ რომ არ თანხმდება. გამიგეთ? აი ეს სახელისუფლებო რესურსის დაგროვებაში იგულისხმება რა? ხელისუფლებაში და უშუალოდ პარლამენტში და პოლიტიკურ პარტიებში ჩვენი მომხრეების მოძიება. ძალიან ბევრს ვთვალოთ. ძალიან ბევრს ვთვალოთ. ვერ ვიცი რა არაფერი გამოდის, მაგრამ იმდენად ცოტანი ვართ, ვინც ამაზე ვთვალოს. რომ შედეგი დამაკმაყოფილებელზე მეტიც არის. დამაკმაყოფილებელზე მეტიც. ჩვენ გავაგრძელებთ ამაზე წვალებას. ა პოლიტიკური რესურსის პოლიტიკურ პარტიებთან და ფინანსური რესურსის დაგროვებას ჩვენ გვჭირდება სახსრები. თუ თქვენ ისე იმას ფიქრობთ, რომ სახსრები ვიღაცამ უნდა გამოგვირიცხოს, ჩათვალეთ, რომ ძამცდებით. ის თუ მოძრაობის წევრი არ არის უშუალოდ, წევრი არის სიტყვა, მონაწილე თუ არ არის უშუალოდ. მის მიერ გადმოიწვული თანხა სასიკეთო არ იქნება არანაირად. მას სადაა ეს რესურსები? ისევ ჩვენში. ჩვენში გნით. ჩვენი ჯიბიდან გადავდოთ. საკუთარი ჯიბიდან. ხანდახან ის იყვია ხოლმე იმას, რომ აი რაღაცის მოგება თუ გინდა დიდი ფული უნდა. და ფული რა არის პრინციპში რომ დაფიქრე. ფული არის ენერგიის ეკვივალენტი, ხო? ეხლა მითხარით იმისათვის, რომ ჩვენ ძალაუფლება ქონოდა. გადახდილი არის ფული. ენერგია არის გადახდილი. ვის მიერ? დემოკრატია ვინ მოგვიტანა ჩვენ? ჩვენი ფულით გადაიხადეს იმას. დემოკრატია ძალაუფლება ვინ მოგცა ჩვენ? ვინ მოგვიტანა ჩვენ? ვინ დაგვიფიქსირა რომ ჩვენ ძალაუფლება დემოკრატიული რესპუბლიკაა? შევადოთ. არავითარ შემთხვევაში. ეს ბოჯორდანია. ჩვენმა წინაპრებმა. წინაპრებმა. აკასი უბედურება გამოიარეს. შუა საუკუნეების კატაკომბებში იარეს, უამრავი რაოდენობის სისხლი დაღვარეს, განვითარების ყველა პროცესი გაიარეს, უამრავი სახელოვნად მოხდა, უამრავი სახელოვანი უსახელოდ. ბოლო-ბოლო მოვედით იქამდე, რომ
უფლებო თქვენ ხართ თავისუფალი ადამიანები და ძალაუფლება გეკუთვნით თქვენ და ჩვენ ლაპარაკობთ რომ ფული არ არის. გადახდილია ხო? გადახდილია რესტორანში რომ შედიხართ და იცით რომ თქვენი გადახდილია და ვიღაც ის გეუბნებათ ოფიციანტი რომ წაით და კიდევ თქვენი ადგილი არ არის. უკაცრავად დაი რესტორანი მაქვს ნაკიდი. და შენი გასვლის უბრალოდ ვიღაცა ზის და ბაირამობს. დააგვირგვით ამას. აი ეს რესურსი გვაქვს ყველა მოსამზადებელი იმისათვის, რომ ჩვენ გავიზარდოთ. აი ამისათვის გვჭირდება ხალხი, რომელიც დაждდება და სამუშაო სხდომებზე ისაუბრებს. თუ თქვენ მოცემულ მომენტში დასაწყებ ლაპარაკობ, ეხლა ამაზე თანახმა ხართ, მაშინ ჩვენ ის ხალხი ვართ, ვინც უნდა გავაკეთოთ. თუ ვინმე არ არის თანახმა, პრობლემა არ არის. პრობლემა არ არის. ადგეს წამიდეს არ ჩაეცეროს არ მიიღოს მონაწილეობა, პრობლემა არ არის. ჩვენ უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, არსებობს თუ არა საქართველოს ის რესურსი, ვისაც ამის გაკეთება შეუძლია. თუ ეს რესურსი არ არსებობს საქართველოს როგორი მომავალია? არა, შემოვალი. ბატონო თემო, შეუძლია, უნდა და შეუძლია. რა თქმა უნდა, ესე უნდა, ჯერ და მერე შეუძლია. აი ამას ვამბობ, რომ ჩვენ იმიტომ კი არ ჯახიროთ, რომ მოცილები ვართ. ჩვენ იმიტომ კი არ ვიკლავთ თავს, რომ მეტი საქმე არ აქვს. ჩვენ იმიტომ კი არ გვეძახიან ოჯახში, სოლები. რა საქმე საკეთებ, ხალხი არ შედავდა, შენ კიდე ისე მოთხოვარები დადიხარ. არამედ იმიტომ, რომ ჩვენში დევს თვითგადარჩენის კოლექტიური იმპულსი, რომ ამას საქართველო უნდა გაიყვანოს წინ. დიახ. წავიდა ის დრო, როცა მეფეები აკეთებდნენ ამას. ეგ კიდეც უცხო საკითხია, როგორ აკეთებდნენ. წავიდა ის დრო, დღეს საქართველოს გადარჩენა აი ამ იმპულსის ამუშავებაზეა. ქენზია, ქენ ხართ ის ხალხი და ის ხალხი, ვინც აი ამას ვიდეოს დავდეთ YouTube-ზე, თავის თავს იგზნობს ჩვენთან ერთად. თუ არ იგზნობთ თავის თავს ეს როგორ? მოვიდნენ ნაცები. წავიდნენ ნაცები. მოვიდნენ კოცები. წავიდნენ კოცები. არა, როგორ გამოვა ეს მათი საქმეა? არა, ეგვითარება. კი, გასაგებია, მაგრამ უამრავი ხალხია, მე ვიცი, ხალხია ზუგდიდშიც, ხალხია მესტიაში, ხალხია თელავში, აგე ბატონიშო და თელავიდან ჩამოგვივიდა იმისათვის, რომ ჩვენ დაერთად კოორდინირებული. მოდი აპლოდისმენტები გავაკეთოთ. მართლაც. ხალხია, ვის როგორ გამოსდის, ეს არის ერთი საქმე, მაგრამ კაცი, რომელიც გელოდება და თავის თავს ვერ ხოვოთ, აკ იმას თავი გავანებოთ, მაგრამ არის ხალხია ქუთაისში, ხალხია ბათუმში, ხალხია რუსთავში, ხალხი ციხეშია. ხალხი ციხეშია, იქაც ძვია პრობლემა არა. ანუ ისიც გმა მინდა, ჩვენ მოწესრიგება გაგვაქვია. ერთმანეთთან ზუსტად ისეთი ბმულობის შევრა, როგორც ადამიანის ორგანიზმში, როცა უჯრედები მუშაობენ მთლიანად ორგანიზმზე. აი ამის გაკეთება ფინანსური რესურსის დაგროვებაზე შევჩერდები. ჩვენ გვჭირდება ჯგუფი, რომელიც იტყვის, რომ ფინანსური რესურსების შეგროვების ცენტრი ვართ ჩვენ. გამიგეთ? და ამას გააკეთებს ძალიან კონკრეტულად. ხალხი ყავ ჯგუფებში, მათ თამამად ვაცხადებ. უნდა მიუმართოთ, უნდა ვუთხრათ, უნდა ვთხოვოთ. თუ აქვს სურვილი, გაცნობიერებული, გააზრებული, თავისი ძალაუფლებისათვის ბრძოლაში გაიღოს ის მინიმალური დანახვა. აი ახლა ვიფიქროთ იმაზე, რა გვაქვს გასაკეთებელი დღეს და უახლოეს მომავალში. ჩვენ შევუდგებით მალე ამ ყველაფრის ჩამოწერას, მაგრამ ახლა ჯერ მე ვიტყვი ზოგადად. დაუხოვნებლივ უნდა შევუდგეთ ძალაუფლების განხორციელებას იმით, რაც გვაქვს. იმით, ვინც ვართ, და უნდა შევუდგეთ ძალაუფლების განხორციელებას ვისთან ურთიერთობაში. აბა როგორ ფიქრობთ? აბა მოიფიქრეთ, ვისზე უნდა განხორციელოთ ჩვენ ძალაუფლება? ბატონო? ხალხზე. ხალხმა ჩვენ ძალაუფლება ვისზე უნდა განხორციელოთ? ხელისუფლებაზე, პარლამენტზე. პარლამენტის ყველაზე სუსტი ადგილი რომელია? სამხედრო პოზიციიდან იკითხე. მაჟორიტარი, რომელიც ჩემს წინ ზის. რომელმაც არც იცის კონკრეტულად ვისია. შენი სახელი ძიის იქ სხვისია, ხო? ამიტომ
არა, კონტექსტსაც ამუნდა რომ შეეძლებინოს ამ და იცის ის. უნდა უთხრათ რომ ჩვენ მაგრამ ჩვენ რა არის იცი? ხშირ შემთხვევაში ველაპარაკები ხომ ადამიანებს შენ ეს უნდა დააკეთო. თქვენ ეს უნდა დააკეთო. იმიტომ კი არ უნდა დააკეთოთ რომ მაჟორიტარმა მითხრა კი აღერავარ და ჩამოყალიბდა. ჩვენ თვითონ უნდა გამოიმუშაოთ ის უნარები, რომელი უნარებიც ძალაუფლების განხორციელებას აქვს. თუ ჩვენ ეს უნარები არ გვექნება, არაფერი არ მოხდება. ანუ მე იმას ვიარობ, რომ როგორც ლომა კურდღელი ის უნდა შეჭამოს შინ საწალი მაჟორიტარი. საწალი მაჟორიტარი. ელემენტარულად უნდა, ეხლა რასაც მე ლაპარაკობ, ეს დოგმატი არ არის. შეიძლება სხვა სხვაგვარად განახორციელოს, ზანის პრობლემა არ არის. მე რასაც ხედავ იმას ვიარობ. დაუძახეთ, დააჯინეთ, დაელაპარაკეთ. იგჩენით სამთავრო თავი ბატონად უთხარეთ, შემოძვირფასო. ჩავიცერო დაგი ვიდეო კამერა არის. ჩავიცერო ვისაუბრო და სამი შეკითხვა, ვის ეკუთვნის ძალაუფლება? შენ ვისენა ხარჩე? არა. რეფერენდუმით კანონის მიღებასთან და გაუქმებასთან დაკავშირებით მოთხოვნა გვაქვს და გააჟღერებთ თუ არა პარლამენტში დანაშაულ კონსტიტუციას. გააჟღერებთ თუ არა პარლამენტში ამ მოთხოვნას და მესამე ვისენა ხარჩე? ჩემ ბიზნესული ხარჩი დათვის.